ფოთის სანაპიროს ზღვა უტევს. ექსპერტების გათვლით წყალმა უკვე 600 ჰექტარზე მეტი ტერიტორია მიიტაცა. ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები სასწრაფო ღონისძიების აუცილებლობაზე საუბრობენ. საფრთხე ემუქრება ფოთის პორტსაც, სადაც სპეციალისტების გათვლები წლების შემდეგ შესაძლოა დიდი გემების საერთოდ ვერ შევიდნენ. Კუნძულის უბანში ზღვა ხმელეთზე დაახლოებით 9 კილომეტრი შეიჭრა. მოსახლეობა იმ პერიოდს იხსენებს, როდესაც ახლანდელ სანაპიროზე დასახლებული ქუჩები იყო. Cina periodi me vici etitro kauri khalkis natkamit ro satsqa ipodromi tsqopilo aket da mosakhleoba tsqopilo da mere gaikhizna mosakhloba tsamovida zgva da mas droze tu ar mikheda gava kide eger berdianskis kuchazi ikneba male ak ori kvartali iqo kido da ikida modioda esegi kucha chveni kucha ჩვენი ქუჩა მოდიოდა ურტყამდა გოგოლის სახლს. ბევრი სახლები წეიღო აგანის უბოთ. ზღვის სპეციალისტი ჯემალ გერსამია, რომელიც ფოთის პორტში წლების განმავლობაში აკვირდებოდა დასილვის დინამიკას, ამბობს, რომ შესაძლოა უახლოეს მომავალში ნავსადგურმა დიდი გემების მიღება ვეღარ შეძლოს. მაიქნება არა ნავსადგური, მაიქნება იახტკლუბი. ამიტომ რაღაცა ახალი უნდა ვიღონოთ, რომ რა გავაკეთოთ. და ეს შანაპირო ახლა რო ჩანს. ხო? აგერ თუ არ ვიღონინეთ რაღაცა და არ გავამაგრეთ ამ შანაპიროს კიარა ყველაფერს წეიღებს აქედან ზღვა რომელი ინდუსტრიულ ზონეზია საუბარი რომელი ეკონომიკური განვითარებაზია საუბარი როდესაც ელემენტარულად ხელისუფლება და სახელმწიფო არ ფიქრობს რომ თავისი ბუნებრივად დაიცვას ის ადგილები ის ზღვისპირეთი რომელსაც ფაქტიურად ჩვენ კარგავთ საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე გოჩა დოლაბია ცენტრალურ ხელისუფლებას პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებს.